Ფირფასი ჰოტელი მოყოლა ჩვენ ვიწყებთ დღევანდელ გადაცემას, რომელსაც ჰქვია აკრედიტაციის გარეშე. დავიწყებთ მონაკვეთით, ჩემი დილის გადაცემის მონაკვეთით. სტუმრად იყო ტოლთა დევნილთა მინისტრი, მინისტრობის კანდიდატი დავით გარდადარახველიძე და ასეთი რამ შესთავაზე მას პირდაპირ ეთერში. მე მაგ გადაცემა აკრედიტაციის გარეშე. დიახ. ერთი საათი, საათნახევრით ჩავდით მანქანაში და მე ტოლილების კომპაქტური დასახლება ვიცი სადაც არის. წავიდეთ და გადავიღოთ თქვენი საუბარი მათთან. კეთილი. აი ამ ეთერის შემდეგ და მე უკვე ეს ყველაფერი, თქვენი ხედვები, თქვენი ყველაფერი ასე უფრო კარგად წამოვა და ასე მოულოდნელად დავაკეთე რა სიტყვი. მე მგონი კარგი, იცით სად წავიდეთ? ნუცუბიძეზე. სადაც თქვენ ნუცუბიძე კორპუსი, არ ვიცი ნახეთ თუ არა. წყალში რო იდგა კორპუსი, თუ იცით? ეთერში ნახეთ, ახ თქვენი საშინელი კორპუსია იყო, ეს იყო რაღაც ყოლა დამაზენი შემთხვევა. რა სიტყვი. ესე იგი ჩვენ მოვედით ბატონ დავითთან ერთად აი ამ კორპუსში, აქ იყო წყალი. გახსოვს? კი, გახსოვთ ხო? და ეს არის ესე იგი დევნილებით დასახლებული კორპუსი. აბა მივიდეთ და გავაცნოთ თქვენი თავი. მე მგონი ბევრი გასნობაც. გამარჯობათ. მინისტრი მოგიყვანეთ, მინისტრი. და გაესაუბრეთ. აი ეს უწყალი იყო, სულ. მაგ შევიდეთ. და აი აქაც სულ ეზო სავსე იყო წყლით. ეხა დამშრალია. ისე ძალიან შრომელი ხალხია, როგორ მოაწესრიგეს, უცებ და როგორ მოასუფთავეს. გამარჯობა. გამარჯობა. აი, მომავალი მინისტრი მოვიყვანე. კიდე სახელოვნო. გამარჯობა. მოუყავით, მოუყევით ყველაფერი და პრობლემები. პრობლემები ჩემო. ისე აი კარგად გაიკეთებიათ აქ წყალი? კი, დიახ, ახლა ყველაზე უფრო საჭირო რატო არის? კანალიზაციის დამთავრება, რომელიც თქვენი სახელი? ზალი ჭავა. საიდან ძანდებით თო? აფხაზეთი გურილიფშის რაიონის დაბა გურილიფშიდან. რომელ სახლში ცხოვრობდი, რომელ კორპუსში? აქ. არა, იქ. იქ კორპუსში არა, მე ცხოვრობდი კურორტის ქუჩა 102. მუშაობდი დასასვენებელი სახლი აგუძერის დირექტორის მადილით, ექსპლუატაციის დარგში. კეთილი. მე ციკიდან ვარ, ზუსტად იმ დასახლებაში ცხოვრობდი. სად? აი კონსტიტუციის მოედანი რო ერქვა. აა მაჯარაში. მაჯარაში. ჩაის ფაბრიკის სახლში. აა დედასასევანო ჩაის ფაბრიკის ეს ახალი კორპუსი იყო? კი, ახალი კორპუსი ჩემს მიერ აშენებული იყო. დიახ. სასევანო. თქვენ საცხოვრებლად ბატონო ჩემო, აბა? დიახ. აკა ხო? ამ კორპუსში მეორე სართულზე. ანუ აი მოდით ვილაპარაკოთ, აბა დანარჩენების მოვლენ ალბათ. დიახ. თავარი პრობლემა რა არის? რა უნდა გააკეთოს მინისტრმა? რა სთხოვთ? იმიტომ რომ რა მოხდება, ხა იცით გეტყვით, ჩვენ ამას გადავიღებთ, მე ბატონი დავით გახდება მინისტრი, მაგრამ მე ერთ თვეში ჩვენ მოვალდო თქვენ გითხავთ გააკეთა თუ არა რამე, ხო? მოსულა რა? გაჩნდა რა დავალება. ხო, არა, ეხლა ის თვეში შესრულებადი თუ აი ეგრევე გითხარი. აი ეს არის თხოვნა, რაც პირველი გზა, რომელიც ჩვენ არ აგვაქვს. ნახეთ ჩვენ გზა არა გვაქვს. ცენტრალური გზა. მეორე გაზის, რომელიც აქ ამ პორტში ჩვენ აქამდე შეშას გვაძლევდნენ ყოველწლიურად დახმარების სახით. და მესამე, რაც არის დაკანონება ამ კორპუსის დაკანონება. თუ ეს იქნა და ის ექსპერტის საკანალიზაციო სისტემა თუ აღდგა, ეს იქნება მთელი ამ ჩვენი 70 ოჯახის. გავიაროთ ამ ოჯახებში. ყველას გამოვკითხოთ. ვისი საკუთრებაა ეს შენობა? არენდით აღსაღებული დემოსასმენის. ვისგან? თბილ ბინ რემ შენი. და არენდას იხდის სამინისტრო? იხდი და თავის დროს არიწოდებს მაგრამიკა. გამარჯობათ. გამარჯობა. აი. გამარჯობა. მომავალი მინისტრი თქვენი. ვოი რა კარგია. ტელევიზორში და ძალიან სასიამოვნო ძასი. ვერა სამხედრო. რა რა გეღიზა და არ ვიცი როგორ მოიქცევა, არ ვიცით ახლა თქვენ. არა, თქვენ რომ მოხვედით თქვენ. ბატონი შალვა. აი მელა თქვენ რომ მოხვედით ის თქვენ. გავიგე, მაგრამ არ ვიცი კონტროლი უნდა ამ კაცს, კონტროლი. მართლა გეუნებით რა. ანდან ჩვენ უნდა კონტროლოს ბატონო. ირიქი, თქვენ უნდა გაკონტროლოთ ეს კაცი, აბა. ამას იმდენი საქმეები ექნება. მერე ჩვენს არის გაკეთება. მერე თქვენი მინისტრი და თქვენ უნდა აკონტროლოთ, ასე არის? თქვენთან აი როდესაც მიიღება აი ხალულების მინისტრი. რა მორბედი მინისტრთან? ვერ გაკარებოდი ხო? ვერ მივიდოდი. დივანში რაღაცა მინისტრთან და მინისტრთან. ყველაზე ადვილი შესასრულებელი და ამ პირობას დავა. მიღები საკითხი. ხო, როგორ იქნება, აბა ნახოთ. იქნება თავისუფალი. აბა მოუყვებით პრობლემები და რა არის და რა გინდათ? პირველ რიგში უმუშევარ
მეურობა შალვა ბატონო. ეს ახლა გასაგები აუცილებელი. და თუ მუშაობს 4-5 ორი. თქვენ არ მუშაობთ. პენსიაზე ხართ, ხო? მე პენსიაზე ვარ, მე ვინმა მუშაობს? კი არა, ახალგაზრდებია მუშაობა. პატარები ობლა დავზარდე, სამი სული 16 კვადრატულში. მიმართეთ ადრიდელ მინ სუბელიანს და უარყოფითობა მომივიდა. გაჭირების მეტი არაფერი მინახავს. თუ კი შეიძლება რომ ჩაქსვათ გაფართოებაზე. აი როგორ იქნება პრობლემა? კომპლექსურად უნდა გადაეჭას და როგორ ფიქრობთ? მიაგიხართ ადამიანურად. მე რა თქმა უნდა ხარს გიჭერთ თქვენ და გეკუთვნით ფართი. თუმცა დღეს კვალიფიციური პასუხი რომ გაგცეთ, რომ ზადარა ვარ, არ შემიძლია. ყოველს ვერ გაკადრებთ. უნდა შევისწავლო საკითხი. ხოლო მეორე დღეა დღეს. მე ერთ რამეს შეკვირდებით, აი ძალიან მткиცეთ და ძალიან მყარად. რასაც წყალი არ გაუვა, აი ბატონი შალვარ წინაშე და ტელევიზიის წინაშე. თქვენი გაჭირება იქნება ჩემი გაჭირება. რასაც შევძლებთ თქვენს ნახავთ. რასაც შეძლებთ სახელმწიფო. მე იმედი მაქვს ბატონი ბიძინა ივანიშვილის. კი, ჩვენ მან გარკვეული შეპირებები დევნილებს მისა. მე ამ საკითხების დამუშავებაში მას უნდა დავეხმარო, მივაწოდო და ასე შემდეგ. მეორე საკუთზე ხო არავიდეთ და ვან ნახოთ ბატონი. ხო ჩვენ ოთახში ვართ. ჩვენ მაგიტო ვართ ახლა მოსული ტელევიზია ზია რო დავალებები კარგად გადავიღოთ და მე მეთხოვოთ. მე ჩვენ ნახები გვაქვს, ასე დახოთ ახლა. ქალბატონი რო იყო? რომელი? ავად რო იყო და რო იწვა, მაშინ რო გადავიღე. ის როგორ არის ქალბატონი? დაიღუბა. დაიღუბა. საწყალი ის ქალბატონი დაღუპულა, ძალიან ცუდად რო იყო, რო გადავიღე. მაგაზე კიდე მაგის დაწოლის საშუალება არ შეიძლება. ამ 4-5 ჯერ საწყალი. მე როგორც მომხერდა ფტისერი გამოსა და დააწყეს, მაგრამ ერთი კვირაც არ იყო საწყალი. არა პენჯერები როგორ არის ეს ხარის გამო? მე 14 წელიწადია პენჯერა არ გამიღია აქეთ მხარეს. ესე იგი საბინაო ფონდი არის, მე მგონი ყველაზე მთავარი პრობლემა. ერთი რა მაინტერესებს? ფოთში რო გააკეთეს ესეთი სახლები, არ ციცით თუ არა. ეგეთ სახლებში გადასვლას როგორ უყურებთ თქვენ? ფოთი ჩემთვის არის განაცუდია. არა, ისეთი სახლები რა თქმა უნდა. შეთავაზება აქამდე ხო არ? არა, ჩვენ და არ დავაშვა აბსოლუტურად. დევნილობის რაღაც შემწეობა გეძლევა? 22 მე სოციალურად დაუცველის მეძლევა. და იქიდან ტყვა დენის ხო რაღაცა მე შეღავდი ხო? 28 არის. კი. ან ერთხელ თქოლოთ შედეკას, სამი გასათხორი გოგო თოლკმარ და მეორე თოლკმარ. ეს მეუღლე თემი. ამ იმას მიდგანს ერთმან და აღწევს. როგორ უნდა ვიცხოვრო, რამდენი წელი უნდა ვიცხოვრო ასე? თქვენ არ მუშაობთ ასე? ხა მე პენსია ავამტყვები ვარ. ხოჯე ინსტიტუტ დანემართა. და რამდენი წელი ასე ცხოვრობ? აა, სულ რაზე აკვა, ოთხი მეოთხი წელი აკვა რომ ცხოვრობ ასე. რამდენი დევნილია საქართველოში? ესე იგი 251000-ია, როგორც მე ვიცი ხა ციფრი მახსოვს. ძალიან ბევრი. ალბათ ხო. ეს ყველა რეგიონიდან, მათ შორის ცხინვალის რაიონი, ცხინვალის რაიონი და დიდათ აბატაფასთან ერთად კიდევ უფრო მეტია. აქ რა იქნება მთავარი პრობლემა, იცი? დავით, რომ ეს ხალხი ეხლა ელოდება სტრაფთვლილებებს და შეიძლება შენ ვერ გაამართო ეს მოლოდინი. ანუ შენ ზად უნდა იყო იმისთვის, რომ ეხა კი ხვდებიან ფიარულად და რაღაც იმედით, მაგრამ ფული არ არის ელემენტარულად ბიუჯეტში იმდენი, რომ ყველა პრობლემა გადაუწყდება. გარდა ამისა, დავამთავრებ. გარდა ამისა არის შიდა წინამდგომები, ხო ხედავ რა? აი, არ არის ამდენი საშუალება თბილისში, მაგრამ წასვლაც არ უნდა და რაც ბუნებრივია ეხლა. მაგრამ მეორეს მხრივ ანუ ეგ ძალიან რთული საკითხია. ინდივიდუალურად უნდა გადაწყდეს თითეულის მიმართ და მე ხლა რამე ისეთი დაპირება არ მინდა გავცედა რამე რომ წამცდეს ისეთი, მაგრამ მე იმედი მაქვს რომ ეს მიმართულება ბატონი ბიძინას მთავრობის პირობებში უფრო კარგად წავა. ვაგერაქ არიან დევნილი მოსახლეობის წარმომადგენლები და პირველი რაც გააკეთა მინისტრობის კანდიდატმა თქვა რომ შეხვედრის და გულისყურის გამოჩენის პრობლემა არ იქნება და თუ იქნება პრობლემა ჩემი ტელეფონა ჩემი მისამართი ყველა ტოლურმა იცის თუ რამე ამ კაცმა არასწორად გააკეთა და უგულისყურად მოიქცა დამირეკეთ მე და ჩვენ აუცილებლად გავაშოკებთ იმიტომ რომ ეს ჩვენი მოვალეობაა. ჩვენ მეორე კორპუსშიც მივდივართ. ძიფშაკი ნახე გავუკეთებია საქანელები. აბა მინისტრობის კანდიდატი. ეს მერიამ გაგიკეთათ ესა? თქვენ კარგი ბიჭი ხართ, თქვენ გილოცავთ რომ თავისუფალ ცხედარს გილო და ძინი ძული პლანცო. რა რა ხნის არის? 5-ის 5-ის. 5-ის ნა გოლიათია. მელიო ბაბუნა. აი დაიბადა ეს გოგონა. ხო არა? დიახი მო. რო ვიღებ? დაიბადა დიახი. ახე რა მხელა, მერტმა გაგიზარდა. მალო 96 წლიდან ცხოვრობ აქ. 16-დან.
იქ 3 წელი მაინც იყავით გალში. იქ სადაც ჩატეხილი ხიდე და დიდი ხიდე. შავარნაძე იქ სულ მეხუთე სახლია ჩემი სახლი. იქ ცხოვრება არ შეიძლება და საზღვართან. აი ჩემი შვილია და კინაღა მომიკლეს მაგია. აი მის ცხოვრობთ ხო აი აქ? იქ ცხოვრობთ აქ. აი აქ თითქოს უკეთესი მდგომარეობა ვიდრე იმ კორპუსში. სადა ჯობია. როგორ არის ახლა იცით? ფართობის მიხედვით. აი ეს კორპუსი რო ხედავთ, რამდენჯერ არ დაანგრევაზე მიყვანილი. ამას ანგრევდნენ, მაგ კბილი დავიცავი და დატოვეს ერთი სიტყვით. მე ეს მომწონს, აი ეს ხედი, ეს მომგუშილი მომწონს, მაგრამ ამდენი თებში როა და ჩვენ რო გვიყურებენ, აი ეს ასე იქით იმასაც. კაი, ესე იგი კონტროლი არის. თავარი რა არის? რა თხოვნა გაქვს? ყველაზე მნიშვნელოვანი რა საქმეა? რა თხოვნა იცი პირველ რიგში ბოლო სტადიამდე ამეყვანილი შვილო დამტკიცება. ბოდიში შვილოს რო გეუბნებით მე 57 წლის შვილი მყავს ალბათ თქვენ არ გეტყობათ იმდენია საკი. დამტკიცება ბოლო სტატია ხელი მოწერილია და უნდა გამოგვიგზავნონ 10 სამუშაო დღე მოგცეს მაშინ. ესე იგი ამ კორპუსში ეს საკითხი განაცხადილია, რომ დოკუმენტს ველოდებ. დოკუმენტს ველოდებ. აჰა, აკუპროვებს. ერთი ეს. აქ ცხოვრობენ არადევნილებიც. დიდი ხანია რა ჩვენ აქ ცხოვრობთ, იმის შემდეგ ცხოვრობენ ესენი ხაკ და ესენი ვინ არიან? არადევნილები. ვინაუები და შემოჭრილები თავზეზე. აბა, ასე ყველას ნაყიდი აქვს, მაშინ ის ტოლივილის განიღიდეს. ისევ ტოლივილის. აჰა. აა, გასაგებია. შევარდაძის დროინდელი. ხო, ისე, ტოლივილებისგან აგიშედეს არაოფიციალურად. მოხდება ამ ხალხს. ეს არაოფიციალურად. მაშინ დასაკუთრებული არ იყო. ეზიები არ აგვაქვს, რომ ცხოვრობენ იყვნენ. არა, და ჩვენ გვინდა რომ იყვნენ. მე. კი არა, გასლა არ. იმათ არ უნდა თუ რა ხდება. იმასაც უნდა. არა, უნდა დაკანონება რამენაირად. მაგრამ ასე იყო ნათქვა დაკანონება ხო 60 წლას გადაიხდითო კვადრატშიო და გადაგე ნუ დაგემტკიცებთ ასეთი იგი მივიდა ვინც ასეგები ყველგან იყო რაცა დევნილები ვინც არისო დატოვეს ბევრგან და ჩვენს გვინდა რომ ჩვენ და ვინც ცხოვრობდა ისინიც დარჩნენ ჩვენ გვინდა ძალიან შეჩვეულები ვარ ძალიან კარგი ხალხია და ვინ მეუნება რომ წადითო არა ჩვენთან გვაქვს ის ხო რა იქნება ხო შეიძლება და ასეშენია ხო თუ შეიძლება რომ დარჩეს ეს ხალხი ეგ ეხა თუ სამართლიანობა თუ მოითხოვს რომ იყვნენ უნდა იყვნენ კი ვინმე დასაქმებული თუ ხართ სადმე სამსახურის რაღაცა ფორმა თუ სახე სამსახური ახლა კი არიან დასაქმებულები ჩვენ პირადად მე აგე რა ცხი მაქვს და ჯესი და მალიარ გასაკეთე მანქანები ჩვენია ხო კი ტრანსპორტი როგორ არის ქალაქში მისაც ტრანსპორტი არ არის მაგ საკეთხის მინდოდ ახლა ტრანსპორტი აგერ ფეხით ავდივართ იქამდე 1300 ბილიგზე შეიძლება ამის მამიდა ამდენჯერ ორჯერ სამჯერ დაეცა ხელი მოწყდა ფეხე ბევრს ზამთარში შეუძლებელია ხო და თუ შეიძლება რამე ტრანსპორტი ახლა ექიდან რომ მოდიან აქ რომ მოვიდნენ დაწიალენ და წავიდნენ რამოდენიმე რეისი მაინც რო იყოს რა რამოდენიმე მარშრუტები ახლა დადიან და შუფები გააკეთე მართლა და გზა ისეთ რეშია ვერა ხოლა ჩამოხვალ მანქანის გზას ვიძახ აი ეს გზა ვიცი ხო ეს ჩვენი გაკეთებულია თუ რა ცენტრალური გზა ექიდან მოდის ხა ცენტრალური გზა ვიცი კი ხალით არის ყოველთვის გაზებიცირება რაღაცები დაგვიდნენ ადრე მაგრამ არაფერი არ არის დღემდე გაკეთებული და გვინდა რომ ეს გაზებიცირება ჩემოვიდეს ესე ვარ ჩვენ დარჩენილი მარტო და თქვენ მათ უნდა ინტერესებდეთ რომ გააფართოვონ და მოიყვანონ თქვენ ხო იყიდით ამ გაზს შესაძლებელია რაღაც მიმართება ჭირდებოდა და დაძრა საკითხი. იმიტომ ჩვენ ახლა დავტოვებთ ამ კაცს ახლა აქ დევნილებთან, იმიტომ რომ ამათი მინისტრი უნდა იყოს და ისაუბრებს რაღაც დასკვნებს გამოიტანს. კიდე ერთხელ ამბობ, ყველა დევნილს მიმართავთ ამჯერად. ნებისმიერი ჟურნალისტი ჩემს თავზეც ვიტყვი, იქნება თქვენი ასე თქოს ინტერესების გამტარებელი, თუ რამე პრობლემა იქნება ახალმთავრობასთან, დაგვირეკეთ, შეგვატყობინეთ და იმ წუთში გავშთებით იქ და გადავიღებთ. როცა ეს საჭირო იქნება და აუცილებელი. კარგად ზანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.